Hi, Garson Olivia. Hello. Nino. Ma in amai teha gaccia da musica, però non cazzo che vado a vista. Au gana teba. მოვიდნენ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩემთვის მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ლაპარაკობს ასეთ სოციალურ აქტივობას, არ აქვს მნიშვნელობა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგანაც მე ღრმად მწამს, თუ ჩვენ ვიქნებით აქტიურები, ჩვენ დავიკავებთ გუდიაშვილის მოედანს, ჩვენ დავიკავებთ ჩვენს ქალაქს, ჩვენ დავიკავებთ ჩვენს ქვეყანას და იმ ინვესტორებს, რომლებსაც არა ინტერესებს თავიანთი ქალაქი, რომელსაც არ უყვართ თავიანთი ქალაქი, ვაჩვენებთ, რომ არსებობს საზოგადოება, რომელსაც შეუძლია პროტესტი. ჩვენ ვაჩვენებთ იმ არქიტექტორებს, რომლებიც უნიჭობებს გთავაზობენ, რომ ჩვენ არ ვკიდია ფეხებზე მათნაირად ჩვენი ქალაქი და ჩვენი ქვეყანა. ასე რომ, კა იმ ინვესტორებს, რომელსაც არ აინტერესებთ როგორი იქნება განვითარება და მხოლოდ ერთი დღიან მოგებაზე ფიქრობენ. კა იმ არქიტექტორებს, რომლებიც სუდათ აგეგმარებენ და კა ყველა იმ ტიპებს, რომლებსაც არ აინტერესებთ სოციალური აქტივობა, არ უნდათ რომ ადამიანები ქუჩაში გამოვიდნენ მაშინ, როდესაც ეს მნიშვნელოვანია, არ უნდათ რომ უბრალოდ იყოს სიხარული, რადგანაც მე ვფიქრობ, რომ დღეს აქ სიხარულიც არის. ასე რომ დიდი მადლობა ყველას, ვინც მოვიდა. ჩვენ თუ ვიქნებით აქტიურები, აუცილებლად გავიმარჯვებთ. ეს არის უმნიშვნელოვანესი და როგორც დღეს ვთქვათ, გუდიაშვილის მოედნის მხარდასაჭერად ვდგევართ, ასევე ვიდგებით იმედია სხვა საჭირბოროტო პრობლემების დროსაც ერთად. თავი არის სოლიდარობა. კონკრეტულ შემთხვევაში რაღაცა არ იყოს ძალიან მახეჯი, მაგრამ აი კონტექსტში ქმნიდეს საოცარ საშინელ კონტრასტს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ რამდენადაც შესაძლებელია არ დაგვეზაროს და ჩვენი ქალაქის და ჩვენი კულტურულობის იდენტურობის სახით დავიცვათ საკუთარი თავები, დავიცვათ საკუთარი მეხსიერება და საკუთარი მომავალი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. No matter what they find, what they lose, how they learn. He wrote his words for you, so you have to read. You have to read. What you give is yours.
you don't is us. What you give is yours. What you don't is us. What you give is yours. What you don't. What you don't. Раз это гасим шелия. That's all I got.